გამოყენებთ ეს პარლამენტში რატომ დაუჭირა მხარი უმრავლესობა მათ მიერ საბოტაჟში დადანაშაულებული პრეზიდენტის მიერ უკან გაწეულ კანდიდატებს და რას გვიჩვენებს ბოლო დროინდელი მოვლენები ბესო ნამჩავაძე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს უფროსი ანალიტიკოსია ახლა ჩვენი სტუმარი ბესო მოგესალმებით მადლობა თქვენი დროისთვის როცა დილით გადაცემას გეგმავდი და მესაუბრა თქვენთან იმ შესაძლო კრიზისზე რაც შესაძლებელი იყო რომ ეროვნული ბანკის საბჭოში შექმნილიყო ნოემბრიდან თუმცა ძალიან სწრაფად შეიცვალა ვითარება დღის განმავლობაში. Როგორ ფიქრობთ, რა მობიძგა ოცნებას, რომ ამ ორი კანდიდატისთვის დაიჭირა მხარი, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს კომიტეტებზე რაღაცა ხმაურიანი განცხადებებიც კი გაკეთდა მათი მხრიდან და პრეზიდენტის კრიტიკაც. მოვისმინეთ. დიახ, ეროვნული ბანკის მთავარი მმართველი ორგანო, ესე ვთქვათ, არის ეროვნული ბანკის საბჭო. Რომელიც იღებს ყველაზე მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს და თუ ის საბჭოს წევრები ჩამოცდება ხუთს და ეხლა არის ოთხი დარჩენილი, კარგავს უფლებამოსილებას, ანუ ბანკს ფაქტობრივად აღარ ყავს საბჭო. ვისნი ვის წავიდნენ გუშინ, ამიტომაც ფორმალურად შეინარჩუნეს ორი თვე, არ მიიღებენ მონაწილეობას, მაგრამ ფორმალურად რომ საბჭოს ჩამოშლა არ მომხდარიყო და ქართულოც მოიჩქარა, რომ სანამ ეხლა ეს პერიოდი გავა, მოასწროს ახალი კანდიდატების შეყვანა, ალბათ ახლოს ერთ-ერთ თვეში კიდე შეიყვანენ, იმიტომ რომ ორი თუ სამი ვაკანსია კიდე არის, ეხლა გამოდის რომ 6 წევრია და ჯამში 9 უნდა იყოს, რომ ეს ეროვნულ ბანკში, ასე ვთქვათ, მართველობით რაღაც კრიზისი არ შეიქმნას, იმიტომ რომ სადღაც ერთი თვე წარ არის გონი დარჩენილი, რომ მონეტა ამ საბჭოს სხდომა უნდა შეიკრიბოს, სადაც მონეტარული პოლიტიკაზე უნდა ისაუბრო და რეფინანსირების განაკვეთი უნდა გასაზრდო და ანუ ეს ფაქტობრივად ჩაშლილი იყო. ფინანსური სტაბილურობის კომიტეტიც აღდგა 27 სექტემბერს და საინტერესო არის ალბათ როგორ შეიძლება იყო თუ არა ქშიში რომ თქვა კრიზისი გაღრმავდებოდა, იმიტომ რომ როგორც ბანკის გარდა ბეჯან წაკაძე ამბობს, კომიტეტის შემდეგ მოულოდნელად გადაწყდა რომ ამ წევრებისთვის მხარი დაეჭიროთ. შეშფოთდა თუ არა უმრავლესობა თქვენი შეფასებით? კი, ძალიან დიდი კრიზისი იყო მოსალოდნელი, თუ ვერ ჩამოაყალიბებდნენ ამ საბჭოს. შეიძლება ძალიან ისეთი ეკონომიკური კრიზისში გადასულიყო უკვე სერიოზურში, საფინანსო სექტორში ამას დიდი შიში გამოეწვია და ამიტომ იჩქარეს. Რაც დაარტყამდა ხელისუფლებას რეიტინგზე, იმიტომ რომ მათი გამოწვეული ეს პრობლემები რაც არის ხო, რომ არა ეს ფარცხალაძეს ხარდაჭერა და ასე შემდეგ, არაფერი მსგავსი არ მოხდებოდა ეროვნულ ბანკში. Და ამიტომ ეს მათ დაუბრუნდებოდათ რეპუტაციულად, რომ ხალხი მიხვდებოდა, რომ იმათ საქმიანობას მოხვა ეს, რაც დაიწყო. თუნდაც აი ბოლო დღეებში რამოდენიმე თეთრი თვარი გაუფასურდა, ცოტა ბანკის აქციების ფასები შემცირდა და ანუ ეს არ არის ახლა ღრმა კრიზისი, რაც მოხდა 2-3 დღეში, მაგრამ აი ეს რომ გაგრძელებულიყო, ამის ალბათობა იზრდებოდა. Бесо, საინტერესოა, აი რა მივიღეთ ახლა, მინდა თქვენი შეფასება მოვისმინოთ, ვინ მოიგო, ასე ვთქვათ, ეს რაუნდი, რაც მოხდა, იმიტომ რომ თითქოს მოხდა ისეთი პირების შეყვანა სების საბჭოში, რომელიც მართველ ძალას უძლიერებს პოზიციებს, რაც არ უნდა ვისაუბროთ, მაინც ერთ-ერთი პირი მაინც ქართულ ოცნებასთან ძალიან დაახლოებული პირი იყო და იყო მათი ქვოტით შესული პარლამენტშიც. გაიმყარა თუ არა პოზიციები მართველმა გუნდმა ეროვნულ ბანკში, რისი შიშიც არსებობდა მათ შორის საერთაშორისო ინსტიტუტების მხრიდანაც? ხო, პირველში უნდა ვთქვა, რომ წააგო საქართველო და საქართველოს მოსახლეობა. ცალსახად წავაკეთეთ. შეიძლება ხა ჩვენი რაღაცა ივანიშვილმა უფრო მოიგო რაღაც ოპოზიციის ფრანტ პოლიტიკურ კონტექსტში რაღაცები გამოკვეთო, მაგრამ ნუ საქართველოს მოსახლეობამ წააგო. ამ ყველაფრით ამ ყოველდღეების მოვლენებით ეროვნული ბანკი შეიძლება არ იყო არასდროს ბოლომდე დამოუკიდებელი მთავრობისგან და სულიყო წინა პრეზიდენტის დროსაც იმის წინაც ცდელობა რომ ზეგავლენა მოეხდინა და ასე შემდეგ, მაგრამ ბოლომდე ხედავდით რომ ეს ბოლომდე არ გამოდიოდა. თუნდაც რამოდენიმე თვისი რატო შეცვალეს ეროვნული ბანკის შესახებ კანონი და ნათია თურნავა დანიშნეს მოვალეობის შემსრულება და ასე შემდეგ, ხო? Ну, თვლიდნენ რომ არას თავისი სიტუაცია არ არის იქ. ვერ ენდობოდნენ აი იმ ადამიანებს, ვინც გუშინ წამოვიდნენ იმ სამს. Და ვერ არჩევდნენ თავისთვის სასურველ, ასე თქო, კანდიდატს და ასე შემდეგ და ну, ეხა ბოლომდე გადაიფორმეს, ანუ მთელი მართველობა უკვე არის ქართულ ოცნებას დამორჩილებული ადამიანები, ან აქტიური მხარდამჭერები, ან უბრალოდ შვიდი ხალხი, რომელიც არც კი არც სიტყვა და არც უთ და რაღაც როგორ დარჩნენ გუშინ ბორჩი, ხო? შეიძლება არც იმით გამოუჩენია თავი რო აქ წორი გააკეთა ნათია თურნავა, მაგრამ არც პოსტები არ დატოვეს. და ესე ფაქტობრივად ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობა დასრულდა. ჩვენ ეხლა მხოლოდ იმაზე ვართ დამოკიდებული, თვითონ მთავრობას რა მოუნდება და რამდენად სიღრმეებში წავა და რას გაბედავს და რას დაავალებს მათ. ძალიან საშიში სიტუაციაა.
Rodsat Gushin, Katorma, Samma, Prostorat, Vicepresident, Vadatova, Tanam de Vez, Mianish Nepsimazurum, Real Rod, Mat, Daina Hesi, Sapterum, Shesad Leveli, Sanctips, Sulebashi, Kachinil, o probleme, Bida, Ezromati, Protesti, Rom Armie, Rebena, Mashimonetileva, Sait Kuni, Kade Sahedidan, Ramu, Bizga, Matrom, Esis Shetahme Bulat, Daito Biet, Eromuli Banki, Taisin Sakot, reputația Ulida. Oni ani figure bine, are un an tocat verdaut sau nevdimat verdi, care nu trebuie să verdi competențe. Tu cum vrei să picrot? Am tăuri mizde zic, am adăm în modă înăxes, rogor sam să apucăți să urmăți Georgi Bakradzeuro, eronul lui Banca este tău supleba dașrulda, da înăxes rornati an turnava britane va șeit an atsuleba imitoro esut res cartuliot nevidanda, apoi o să însindi seri halchiada, ma șeit zucat. Veri cine bude, nici da veri gata, prave bine, poti să termini scamart le bine, cartul iot nevzi ragat, sa ta visa politicul ragat, gadat spetele bine. Sau, upra, da, da, mi-a nurat, sunt indis mașia, sunt hatic, așele, hodar ce, aset situația și. Șeile bai, tane, ruseti, sa agenti, dar ragat, sa roare, cu tehnic normalul, ia da, mi-a nurat, sa artia, gmarta, o să rog, va și arunca cel. Eronul bancii romani sunt aici, o să dăm loc de vreo structură. Misi, efecte, nu, bis, mușau, bis, țina, piroba, îți trebuie amit. Și sunt aici, o să dăm o idee de vreo normalul cu hanași. Mintea visa obram candidatul, zic, romul să-ți sunt hari da ucir adres Martel Magundma. Tu mi-ai zis, nimai ești prezidentul Șerceul Bih, un enda, mi-ai zis, nimai ești pe sebat mai interesant, să homor da udgibo de startul prezidentului, oprom, suhana, era tu prometi, a suhes gribulobi, am candidatul Bișerceul, s-a zis, Martel, zale în seriozul instituția, zale sau obram, da, zale în magali, unde ai salvat, o la ceuris competenția. Mi-ar mi-de ha, mi-e competenția, șef, are maxim siuple, n-am dulat, tu mi-ai garcul, it hubs mai ma debs rom isini ris ranishnit iqo isini shercheuli mitmetes chven ar mogismenia mati khedobi isini ar misulan dgas parlamentchi da arotkomt araferi rogor pikrobt rogori unda iqo shercheuis protsedurebi rom tvkat sazogadoeba iqos uprometat dobit aghchurvili am pirebis mimart romlebitsa chelva shemdeg parlamentva gamoetskhadas ntoba ხო, ნუ ყველა თავარია ეს პროცესი შერჩევის იყოს გამჭვირვალე და არსებობს რაღაცა მექანიზმი, რისი მიხედვით არჩევს ეს ადამიანი კადრებს. Შეიძლება დაუძახოს კომპეტენტურ პირებს, თქვათ, აკადემიიდან, ეკონომიკის რაღაც ცოდნე ხალხს და დაიხმაროს ამ საკითხში, რომ ესე შეარჩიოს. ეს არ ვიცი, წაიდან მოვიდა, რატო მოვიდა, ცოტა ხნის წინ იყო მაგალითად, ისიც კი არ გვეუბნებოდეს, ვის აქვს შეტანილი განაცხადი. Munda, sapcios, ceuri, gahte. Sunt America sau brevazero, mi-i diodne, mă tocmai televizi, da, mi-i diodne, ai Georgi Bakradze, mi-i diodne, zic și eu, tani, gana, sato, e se mi-i diodne, da, mă scop, rat, unda e hosec. Da, mă lulis, da, mă odgenili. Istit cos, ihorat, ehlandel, pinasta, ministris, moment, la așa, huci și vilis, cu aro, agro, cartul, ce va sunt doda, da, mega uci, e țina, unde goba prezident, va, da, se șemde, cu aro, meore, tu, spalagat să sachete, azi, gamutana, la asta, scotru, tu, liaho, sa vă lulis. Și s-a văzut și că am văzut romanii de candidate pe Gaihuana, vinți cartul ăsta, vă zic, scopta. Romanii tamașa și ei le-au dat cartul ăsta. Albat ragața să vă ajut să la gepsi, că imi-am zis, cu ce spus, iar da e tahma, spaze, da e tahma, gau gevarie. Bineînțeles, scolul pe Daitro, sancție, și gamuna clisist, esis și mutanit, romelit, ucep gavighet, țhramet, sectembers, gamu cu unde este, esis, upozorat, sancție, Otar parțial de studiat se urmează acțiunea, și unde gătește gătind aici gămuna clisis. Deci, așa, rogul picrob, tai dreș răvitare bășarian, să banco sector, dar unde e gaiser, de mătlat riscii, să banco sector și am, deci, să am cum e de bicișmrec. Ho, am, deci, să am cum e de bicișmrec, riscii bici gaiser, da. Magram e cât sota ajiota și dat scra parțial de studiu, mă cala că eu bicișam urt pe bici gămu, într-o dreș da xual art gănan, banca mi marchevani cine așero. Eronul lui Banca, prezidentul Britanic, va da arhuion, tu sancțiile va da arhuion, gușin, șuat, revede, da, aflu, da, situația și mi-cavit. Magram Araris Gamu, Ritzhurilo, Sakartolo, Schwamo, Kalakevic, Mohunen, da, saluri sancțiile, viscueș, pentru că Araris Parțhala, de fapt, etia Damiani, Uiț, Mușau, Sakartolo și Rusuli Gauli, ne-i ca izalu, sunt corupția și ceartului, da, asta și în dec, ai să musa martle, bi copta sancțiile, bun, nu s-ați arșehebia, Girgirovit, Americii, Hazini sancțiile, magram. Mă rog, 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 mă rog
იმიტომ რომ ხომიცა და მაშინ მართო მეგონი ვარ ფარცხალძისთვის მოუწოდეთ მოქალაქეების ჩამორთმევა მიუხედავად იმისა რომ ამაზე თვალი იყო დახუჭული თვეების განმავლობაში. ხო, ну რაღაც საზოგადოებაში ჩამოყალიბდა ეს აზრი რომ ეს არის გრძელვადიანზე, თქვათ ბიზნესგონიშვილი თუ თუ სხვა იქნება რომ დაასანქციოს დასავლეთთან მასაც არ შეექმნას პრობლემები. არ ვიცი ეს იმ რამდენად არის, ვერ გამორიცხავ მას, მაგრამ მე ცოტა უფრო ვფიქრობ რომ თავარი მიზანი ეს არის ხო თავარი მიზანი იყო ქართულ ოცნებას ბოლომდე დაეცვა ოთარ ფარცხალაძე სხვა მისი აგენტებისთვის ეჩვენებინა რომ ბოლომდე დაუდგებიან გვერდში არ გაწირავენ და არ აღებენ საქართველოს კონსტიტუციას ყველანაირ კანონს საბანკო სექტორსაც საფრთხის წინაშე დააყებენ ოღონ მის ერთგულ კრიმინალებს არ გაწირავენ უბრალოდ არ გაუვიდათ გუშინ არ გაუვიდათ გუშინ და არ დაემორჩილა ბანკები ძალიან დიდი აქტიურობა იყო საზოგადოებრივი იცლებოდა ეროვნული ბანკი და უკვე შეეშინდა და რაღაც უკან ცოტა დაიხიეს. ესე იგი გუშინ მაგალითად ყველა ბანკი ამბობდა რომ ჩვენ ვიცავთ საერთაშორისო სანქციებს თითქმის ყველა ბანკისგან გავრცელდა ეს განცხადებები ზოგიერთი ბანკის განცხადებაში ხო საქართველოს კანონმდებლობასაც იცავენ და საერთაშორისო სანქციებსაც იცავენ. ნათია თურნავ ამბობდა რომ აუცილებელია რომ არ აქვს ბანკებს უფლება რომ არეგულირებლის მითითება არ გაითვალისწინოს თუმცა დღის ბოლოს იყო ისეთი ერთ-ერთ ტელევიზიაში ნათია თურნავ მისული სადაც თქვა რომ როგ კონკრეტული აღსრულების მექანიზმებს როგორ იქნება ეს პრაქტიკაში ამას კომერციულ ბანკებთან ჩამოვაყალიბებთო ანუ მაინც ბოლომდე არ არის გაწერილი ან გარკვეული რა ტიპის ეს გამონაკლისების დაშვება შეიძლება ბანკებს როგორ ხედავთ თქვენ იმიტომ რომ ბანკებისაც მე როგორც მივხვდი გუშინ საკმაოდ ბუნდოვანი იყო სანქციების პროცესში როგორ შეიძლება რომ თან აღასრულონ სანქციები რომელიც დაწესებულია და აუცილებელია რომ ეს სანქციები აღასრულონ რამდენ შემთხვევაში მათ შექმნებათ გამოწვევები და პრობლემები და თან თქვათ დაიცვან კიდევ რაღაცა დერეფანი ან ხრელი რომელიც როგორც მას უწოდებთ რომელიც გააჩინა ეროვნული ბანკის ბრძანებამ და მითითებამ. ხო, ამ წუთას ეგეთ რაც კომპრომისული ვარიანტი არ არსებობს, სანქციებით დაიცვან და თან ეროვნული ბანკის ეს ახალი ბრძანება დაიცვან, ერთმანეთთან წინააღმდეგობაში მოდის. უბრალოდ ისევ ამბობ, რომ დღეს დახვალ ამის საფრთხე აღარ უდგათ, ეს მოქალაქეობის აბავმა დარცხალაძეზე გააქრო. მაგრამ ბანკებმა ცალსახათქვეს, ну ქართულ ბანკმა თქვა განსხვავებული მხოლოდ. ცალსახათქვეს, რომ ჩვენ თავარი პრიორიტეტია ამერიკის სანქციები. დავიცავთ ამას. მიდიან ამაზე, ხო? და შეიძლება იმითოც, რომ აქეთა მხრიდან ამას მოყვეს მხოლოდ ჯარიმა სიტყვას და უჩემეთ რაღაც ჯარიმა გადაიხადონ, იგივე თუნდაც რადგან თურნავო ამბობთ შეჯრობით მექანიზმი არ ვიცით ასე. ან დაირღვევა ეროვნული ბანკის ბრძანება, მაგრამ არ განახორციელებს ეროვნული ბანკი კონტროლს და არ ექნება ამაზე რაღაც რეაგირება და ეს დარჩება უბრალოდ ხაერში პიარისთვის და იმისთვის, რაც წეღან თქვი, რომ ბოლომდე იცავდნენ ოთარ ფარცხალაძეს, რომ სხვა აგენტებს არ შეეშინდეთ და არ შეწყვეტონ საქმიანობა რუსეთის სასიკეთოდ. თუმცა ეს ჩანაწერი მაინც გარკვეულ რისკებს, რისკად დარჩება ალბათ სანქციების აღსრულების პროცესში და რითიც თავს იწონებს ახალ შემთხვევაში მართველი გუნდი აქამდე რომ ფინანსურ სანქციებს საქართველო ძალიან კარგად ასრულებდა და ბოლოს მინდა რომ შევაფასოთ ლარი ოდნავ გავაფასოთ გუშინ დღესაც მთლად ესე მყარ პოზიციაში არ არის საბედნიეროდ ის დანაკარგი რომელიც ჰქონდა თქვა ლონდონის ბირჟაზე ქართულ ბანკებს ამოღებული არის თუმცა მაინც გარკვეული ალბათ არ იყო ეს სასურველი მესიჯი ინვესტორებისთვის როგორ ფიქრობთ რამდენად შესაძლებელია რომ ეს პროცესები და დასრულდეს და ეკონომიკა ჩადგეს ჩვეულ რეჟიმში ასე ვთქვათ თუ რაღაცა განგრძობითი ეფექტები შეიძლება ამას ჰქონდეს ან რა არის გავლენა რომ შეიძლება ამაზე მოახდინოს ხო გუშინ წინ იყო ბაზარზე ბუნებრივი აჟიოტაჟური ქცევა საქართველოს მთავრობის და ეროვნული ბანკის არასწორ გადაწყვეტილებას მოყვა ეს აჟიოტაჟი მოსახლეობა შეეშინდა და ამიტომ გაიქცა ლარის კურსი თუმცა შემდეგ უკვე გუშინ საღამოს ეროვნულმა ბანკმა გაყიდა 20 მილიონ დოლარი გარდა ამისა მგონია რომ ფარულა სადაც გაყიდა, იმიტომ არის მეორე მექანიზმი, სადაც არ არიან ვალდებული, რომ გამოაქვეყნონ, როცა გაყიდიან დოლარზე, შეიძლება გუშინას დღესაც ყიდის იქით და რამონ მილიონობით დოლარს და ამას ვერ ხედავთ, რომ ეს რაღაც არ გაიქცე ძალიან კურსი, იმიტომ რომ საერთოდ აუქციონიც იყო გუშინ 20 მილიონი გაიქცა. ხო, ეს პანიკა რო ჩაცოს, მაგრამ გარდა ამისა, მე მაინც მოველოდი, რომ თქვათ შემოდგომა ზამთრის პერიოდში გარკვეული გაუფასრება ლარის იქნებოდა, იმიტომ თუ რო შევხედოთ ბოლო თვეების ფულად გზავნილებს და ვაჭრობებს, აღარ გვაქვს ისეთი შემოდინებები, როგორიც ჰქონდა. ხო, თქვათ ნისამდე მაისამდე როგორც ქონდა აღარ გვაქვს ფულადი გადმორიცხვები შეცირდა თუ შემოდიოდა რუსეთიდან 200-300 მილიონი დოლარი ახლა გადმორიცხა 60 მილიონი დოლარი ექსპორტი გასულ
საქართველოში შემცირდა, რეექსპორტით შემცირდა, ადგილობრივი პროდუქციის ექსპორტით შემცირდა, ტურისტული პერიოდი მიილია, საზღვაო პერიოდი მიილია, რაც ივლისი, აგვისტო, სექტემბრის დასაწყისში საქართველოში სუპერ შემოსავლიანია, ბევრი ნახა შემოდის და ისედაც ახასიათებს ჩვენ ვალუტის კურსს, ანუ ეს სეზონურობა, რომ სექტემბრის ბოლოდან რაღაც შეიძლება ვერ შეგვინარჩუნებია 2 და 60-ზე და ნუ ხამას დაემთხვა ეს ამბები. Negativ, oblene viromet. Da, balz, rogor fikrot, ok, am uitat, migrante vis efecti, rați, odarat, ca te economic, busta era dicta, bolă pe aia. Migrante vis efecti, ara, am uitat, am uitat, am dat samo, samo, dat milioane, sunt șemo, de suset, da, ne zorge, rufumeti, tanha, tveși, vidrei, hot, cu atât, om am de perioci, carda, mi se am, tanha, vis, clevis, tertiti, mi se zisaris, ro, rusetis, migrante vis, șeli, bocos, asiata, sam de cicos, da, sahal, drenac, da, ke da, nihe. Შემოსავლებს და ესეც ეხმარება ვალუტის კურსის გამყარებას. Მაგალითად, ვინც კი რუსეთის მოქალაქეებმა საქართველოში კომპანიები დაარეგისტრირეს, ძირითადად უმეტეს ვათასობით არის ტექნოლოგიური ინფორმაციები და პროგრამისტები და ესეთი ადამიანები არიან, რომლებიც მუშაობენ საერთაშორისო კონტრაქტებზე და შემოდის თანხა. Და შარშა შემოვიდა მილიარდი დოლარი ამ გზით. Წელს ჩემი გათვლით სადღაც 2 მილიარდამდე იქნება. Ეს ძალიან დიდი თანხა, რომელიც ეს შე ყოველთვიური სტატისტიკაში ვერ ხედავთ. Მაგრამ რემიტენს და ფულად გზავნილებზე არანაკლებ მნიშვნელოვანია. 2 მილიარდი იყოს შარშას რუსეთს და ფულად გზავნილი. Წელს იქნება აქ დასაქმებული ხალხის რუსების უცხოური ვალუტის შემოსავალი, საზღვარგარეთა რომ უცხავენ, ასე 2 მილიარდამდე. Ძალიან დიდი მადლობა ბესტოსტომრობისთვის, საინტერესო ანალიზისთვის. ბესო ნამჩევაძე, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს უფროსი ანალიტიკოსი იყო საქმის კურსის სტუმარი.